დღეს ვატიკანში მოზაიკურ პანოზე ივერიის ღვთისმშობლის ხატის ფრესკა განთავსდება. ცერემონია რამდენიმე საათში დაიწყება. მანამდე კი ისტორიული თარიღის აღსანიშნავად აღორძინების ეპოქის სასახლეში სიტყვით გამოსვლები, ასევე მცირე შემადგენლობით ანსამბლ სუხიშვილებისა და ბასიანის კონცერტი გაიმართება. ქრონიკა ვატიკანშია, გიორგი აბაზაძე დეტალებით. აღორძინების ეპოქის სასახლე რამდენიმე საათით ქართული კულტურის სივრცე დიქცა პალაცო დელა კანჩელერიაში. ისტორიული თარიღის აღსანიშნავად სასულიერო პირები, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ქართული დიასპორის წევრები, ასევე რომის კურიის, მალტის ორდენის წარმომადგენლები შეიკრიბნენ და ისაუბრეს კათოლიკური და მართლმადიდებლური ეკლესიებისა და ასევე საქართველოს სახელმწიფოს ურთიერთობაზე, როგორც ითქვა. ეკლესიების თანამშრომლობა დიდ როლს ასრულებს ზოგადად პოლიტიკურ პროცესებში, მაგალითად საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ხაზგასმით თქვა გამოსვლის დროს, რომ წმინდა საყდარი არის მტკიცე მხარდამჭერი საქართველოს ევროპული გზის ღონისძიებას. ჰყავდა არაერთი სიტყვით გამომსვლელი, როგორც ითქვა საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან. ეს იყო მნიშვნელოვანი გზავნილი და ინიციატივა, რომ ივერიის ღვთისმშობლის ფრესკა განთავსებული იყო წმინდა საყდარში, ვატიკანში, იქ სადაც ყოველთვის არის მილიონობით დამთვალიერებელი და ქართული ფრესკა მიერიდან დღეიდან უკვე აქ დაიდებს თავის ადგილს. ასევე ღონისძიებაზე განსაკუთრებით ემოციური იყო ქართული ნაციონალური ბალეტის, სუხიშვილებისა და ბასიანის კონცერტი. დღეს ჩვენ სარგებლობთ შემთხვევით და აღნიშნავთ საქართველოსა და წმინდა საყდარს შორის არსებულ მტკიცე მეგობრობას, რომელიც დაკავშირებულია ისტორიის მრავალი მოვლენით და ღრმად არის ფესვგადგმული ქრისტიანულ კულტურაში. გარდა ამისა, ჩვენი ორი სუვერენული სახელმწიფო იზიარებს მშვიდობისა და სტაბილურობის ფასეულობებს, როგორც უზენაეს ნორმებს, საიდანაც უნდა მომდინარეობდეს სახელმწიფოს ქმედებები, ისევე როგორც სამყაროს ხედვა, სადაც დომინირებს ტოლერანტობა, პატივისცემა და ურთიერთგაგება. ისტორიულად მართლმადიდებელი და კათოლიკე ქრისტიანები გვერდიგვერდ იდგნენ საქართველოს აღორძინების გზაზე და კათოლიკური ეკლესია ყოველთვის იყო ჩვენს ქვეყანაში ევროპული ღირებულებებისა და ცოდნის გავრცელების წინა პლანზე. დღეს წმინდა საყდარი არის საქართველოს ევროპული გზის, ჩვენი ქვეყნის მრავალწლიანი და ცივილიზაციური არჩევანის მტკიცე მხარდამჭერი. ვატიკანის ბაღებში მექნება პატივი მონაწილეობა მივიღო ივერიის ღვთისმშობლის ქართული მოზაიკის საინაუგურაციო ცერემონიაში. აღნიშნული წარმოადგენს კიდევ ერთ დამატებით იმპულს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობებისთვის, რომელიც იქნება ჩვენი მჭიდრო სულიერი და კულტურული კავშირების მუდმივი დადასტურება. ეს არის ისტორიული მოვლენა და ჩვენ ღრმად გვწამს, რომ ამ ხატის დავანება იქნება კიდევ ერთი საშუალება ქრისტიანული სარწმუნოების დაცვისა თანამედროვე მსოფლიოში, რომელიც თანდათანობით უფრო და უფრო ცდილდება აი ამ სულიერ ღირებულებებს. და ამიტომ ჩვენ მადლობელი ვართ ღვთისა, რომ ეს მოხდა, ეს შესრულდა და ამიერიდან ივერიის ღვთისმშობელი იქადაგებს ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ, ამჯერად ვატიკანის ტერიტორიაზე. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა, რომ ვატიკანის ბაღებში განთავსდეს ივერიის ღვთისმშობლის მოზაიკა. ის რაც გლაერთიანებს, ეს არის ღვთისმშობლის მიმართ ჩვენი განსაკუთრებული თაყვანისცემა. ეს ჟესტი აახლოებს ჩვენს ეკლესიებს და ხელს უწყობს მათ ურთიერთობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობის მხრიდან ეს მოზაიკა, როგორც საჩუქარი ძღვენი, გადაეცა მისულწმიდესობას რომის პაპს. ეს ხელშეუწყობს ჩვენი ურთიერთობების გაღრმავებასაც, იქნება ეს რელიგიური თუ პოლიტიკური კუთხით. ივერიის ღვთისმშობლის ხატის ფრესკის ინაუგურაცია შედგება რამდენიმე საათში. ღონისძიებები ადგილობრივი დროით 12 საათზეა ჩანიშნული. აქაც იქნება არაერთი სიტყვით გამოსვლელი, მათ შორის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი, რომლის პირადი ხელმძღვანელობით 2022 წლიდან დაჩქარდა პროცესი, რომ ქართული ფრესკა განთავსებული იყო ვატიკანში. მანამდე ბევრი წლის განმავლობაში საქართველოს საელჩო წმინდა საყდართან აწარმოებდა მოლაპარაკებას აღნიშნულ საკითხზე. მოზაიკურ პანოზე ღვთისმშობლის გამოსახულების განთავსება კი გადაწყვიტა საქართველოს პატრიარქოს ხუროთმოძღვრების ხელოვნებისა და რესტავრაციის ცენტრმა, რომელსაც ხელმძღვანელობს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე.